მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო. რას გთავაზობთ სამყარო? რას გიმზადებთ სამყარო? რა მოდის თქვენს ბედის ხაზზე? რა მოქრის, რა მოიჩქარის? ნახოთ აბა. რისგან განთავისუფლებთ? Რა არის ახლა თქვენს ბედის ხაზზე, აი ახლა ამ პალასაზე? Რა გზითაც მიდიხართ თქვენ და რა გელოდებათ? რას გიმზადებთ სამყარო? რაც ძალიან მალე მოხდება თქვენ ცხოვრებაში. ვნახოთ, რისთვის უნდა იყოთ მზად. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ, თქვენთვის გაიშლება და პასუხს გაგცემთ ოშო ძენ ტარო. დავიწყოთ. როგორ ხედავთ თქვენ ახლა? Da, სამყაროს მფარველობა თქვენზე, ვნახოთ როგორ ჩანს. Როგორ ჩანს სამყაროს მფარველობა თქვენზე? თქვენ ხართ ძალიან ბევრნი. ეს არის საჯარო გაშლა. Რა თქმა უნდა, გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ თქვენზე უშუალო თქვენზე ასრულდება ეს ინფორმაცია, მაგრამ არის ყოველ შემთხვევაში დიდი შანსი, რომ თქვენზე რეზონირდეს. Აქ ჩანს ადამიანი, რომელიც აცნობიერებს თავის მდგომარეობას და ცდილობს ყველანაირად, რომ აი ეს რაღაცა ძველი სტერეოტიპები მოიშოროს თავიდან, ანუ თქვენი მიდგომები რაღაცა საკითხების მიმართ. პრობლემები, რომელიც ძირითადად ჩვენ ცხოვრებაში ჩნდება, ეს არის ჩვენშივეა ეს პრობლემა. ჩვენი მიდგომით წარმოვქმნით ხოლმე ამ პრობლემას. Ჩვენი მიდგომით რაღაცა საკითხის მიმართ. შეიძლება სხვა ადამიანი იმ სიტუაციის მიმართ სხვანაირად იყოს განწყობილი, მაგრამ ჩვენ აი ასე ვართ და ვქმნით პრობლემას მისგან. Ესე იგი, აქ ჩანს ნახეთ როგორ რაღაცა ადამიანი, რომელიც მედიტირებს და ცდილობს ასეთნაირად სული გაისუფთავოს, გაინთავისუფლოს ქვეცნობიერი აზრები, გონება იმ რაღაცა ჯოჯო უარყოფითი ნეგატიური ფიქრებისაგან, რაც აწვალებს მას. ძალიან კარგია. ლოცვები, მედიტაციები, გაგანთავისუფლებთ ასეთი ფიქრებისგან და გაგისუფთავებთ აზრებს. Და როცა ადამიანი იქნება გაწონასწორებული, დამშვიდებული, თითქოს მისი ცნობიერებაც უფრო სუფთა ხდება, კრიალა ხდება და არსებული სიტუაციების მიმართ უფრო ადამიანური, უფრო ლმობიერი, უფრო დამთმობი მიდგომა უჩდება ადამიანს. ნახოთ აბა თქვენი პრობლემა, რომელშიც ახლა იმყოფებით, როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო. ნახოთ თქვენი პრობლემა, რომელშიც ხედავთ თქვენ ახლა. Თქვენი პრობლემა. Საქმე იმაშია, რომ თქვენ ამას თქვენ პრობლემად არ აღიქვამთ, მაგრამ არის პრობლემა. ბავშვი, რომელიც მიაბიჯებს და ის ვერაცნობიერებს საშიშროებას და ეჩვენება ძალიან ლამაზი სიტუაცია, ძალიან ლამაზი, აი ამ ცისარტყელასავით ლამაზი მიმზიდველი მომხიბვლელი და ბავშვი მიაბიჯებს თავისი პატარა ფეხუნებით, ხო? და შეიძლება ნახეთ ძალიან საშიშ გზას გადის ბავშვი უფროსის გარეშე. თითქოს არავის არ უგდებს ყურს და არც არავინ არ ყავს, თითქოს რაღაცნაირად მიტოვებულია, მაგრამ სამყარო მას არ ტოვებს. გარკვეულ მომენტში სამყარო მას აიტაცებს ხელის გულზე, ესე დაისვავს და გადაიყვანს მეორე მხარეს. სამყაროს უყვარს ეს ადამიანი, იმიტომ რომ ეს ადამიანი ვერაცნობიერებს, რომ ეს არ არის მისი გზა. ეს არ არის მისი გზა, უბრალოდ შეცდომით არის შემდგარი ამ გზაზე. ნახოთ თქვენი სიტუაციაც, სადაც გავს ამ სიტუაციას, ამ სცენარს, რაც არის აქ. ეს არის ადამიანის სულის და სხეულის ჩამოყალიბების პერიოდი, როცა გავდივართ რაღაც განვითარების გზას. Და განსაცდელი, რომელიც წარმოადგენს ერთადერთ საშუალებას და განუმეორებელ საშუალებას, რომელიც როგორც თიხას ვძერწავთ, თიხისგან ვძერწავთ ჭურჭელს, აი ისე ვძერწავს ჩვენ განსაცდელი, ისე ძერწავს განსაცდელი ჩვენს სულს და ჩვენი სული ხდება უფრო ნატიფი. ვნახოთ აი ეს ადამიანი, რომელიც აი ესეთი სუფთა სულის არის და მიაბიჯებს, რომ ვერ აცნობიერებს სად მიდის. აბა ვნახოთ, დიახ, აი ამ ყველაფერს მოყვება თქვენი გასხივოსნება, თქვენი რაღაც ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში, რა თქმა უნდა, განსაცდელების გამოვლით. Და განსაცდელს როგორ ხედავს, აბა ვნახოთ, განსაცდელს როგორ ხედავს. განსაცდელი იქნება დაკავშირებული ბრძოლასთან.
Da, icit rari, am brzolasat tavise burat auzat, ma unda tavisi mișnuloba, da tavisi adgelit, cu înscore bași. Adamieni romelic zaladobrivat, adamieni romelic agresii tu brzolit, brzolas rabadeps, brzolas vadeps șiși, ho, brzola aris tavdatsua, romusat armacunis șiși, șiși ari tavdatsua, da, ase șemdec. Bzolar, tavdat sau prosurat. Tkven apireptrum, tkven tavi daicuat, bzolit. Vnahotava am bzolas azriakstuara, da, vismi mart atshadept tkven bzolas. Esaris upro, rogorinagatit, aras ori navigebis shedegi, aras ori azrebis shedegi. Vnahot, vismi mart abzelept tkven bzolas. Vismi mart. Tkveni otsneba chans ak rom qavdet gverdit ai eseti irovneba nakhet anda meore mishnulobita cheileba tsavikitkhot tkven brzolas atskhadebt am pirovnebis mimart romelmats urot gaktsvalat tsvaze nakhet rogori nakhatia amargans kvia otsneba otsneba da agretve tkveni partnioris ghalati თქვენ ბრძოლას უცხადებთ ამ ადამიანს, რომელიც გავიდა თქვენი ცხოვრებიდან. Და მაინც ყველაფერი მიდის ისევ ურთიერთობამდე. Ნახოთ, როგორ ხედავს თქვენს პირად საკითხებს, აი ეხლა. თქვენს პირად საკითხებს ეხლა როგორ ხედავს? თქვენს პირად საკითხებს, რომელშიც ჩანს თქვენი ცრემლები. Chance tkveni tsremlebi adamiani gaqinuli absoluturat gaqinuli nu fizikur gaqinvaze ar saubrob me saubrob sulieri sitsivea sulieri sitsive da kholot tsremlebi modis zalyan tskheli es aris sulis gamozakhili mtkivneuli mtkivneuli gamozakhili sulisa ro tkveni gznobt sulis tkivls am urtiertobasan dakavshirebit da chans tkveni izolyatsia aravin arksurt aravis danakhva argindat aravis khmis gagoneba argindat vnakhotaba raxteba shemdeg raxteba shemdeg tkveni nabijebi da isev amovida meditatsiuri adamiani romelits atsnobierebs tu ratom mokhta es ratom aghmosdi tkven am situatsiashi ratom zalyan bevri kitkvis nishnebia რატომ მოიქცა ასე და ასე შემდეგ, რატომ გაგიკეთა თქვენ ასე და ასე შემდეგ. Ვნახოთ აბა შემდეგ სამყარო, რომელმაც გამოგიგზავნა თქვენ ეს პიროვნება, რა იყო ეს? მისი გამოჩენა, რა იყო? რას ემსახურებოდა მისი გამოჩენა თქვენ ცხოვრებაში? ნახოთ, რას ემსახურებოდა მისი გამოჩენა თქვენ ცხოვრებაში? შევეკითხოთ აბა. რას ემსახურებოდა? თქვენ უბრალოდ იყავით ადამიანი, რომელსაც უნდა გამოეცადა ეს სიტუაცია. Ეს არის ტიპიური ღალატი. Ეს არის ტიპიური ღალატი, როცა ადამიანი პირში, აი სახეში გიყურებს, პირში კი არა და სახეში გიყურებთ, ძალიან ისე შენიღბული, ლამაზი ღიმილით, მაგრამ ზურგს უკან სულ სხვა არის, ხო? Ეს როგორც მამაკაცისთვის არის, ისე ქალბატონებისთვის, აი ეს არ განდა ეს ინფორმაცია. Და საერთოდ არ დამეკონკრეტებია თავიდან ეს ვიდეო, ეს გაშლა ეხება ორივე სქესის წარმომადგენელს. Თქვენთან ეს ადამიანი შემოვიდა, რომ თქვენ უბრალოდ გეგრძნოთ და გენახათ, რომ ასეთი რამეები ხდება და რატომ მაინც და მაინც თქვენ სულს, რატომ და გამოეგზავნა სამყაროს ესეთი გაკვეთილი თქვენთვის. Ნახოთ, რატომ? Რა პრობლემა გაქვს სულისა? რაზე მიგითითათ თქვენ სამყარომ, აი ამ გზავნილით? თქვენი სული, ნახოთ, როგორ ჩანს თქვენი სული. Თქვენი სული. Თქვენ ჩანხართ აქ როგორც ძალიან გამბედავი ადამიანი, რომელიც შემდგარია ისეთ გზაზე, რომ არ გეშინიათ იცით დაბრკოლებების. Გაქვთ რაღაცა დასახული თქვენი მიზანი და თუმცა ძალიან ბევრი პრობლემები, მაგრამ თქვენ მაინც მიდიხართ. ნახეთ, ეს არის მოგზაურობა. Რა თქმა უნდა, პირდაპირ მნიშვნელობით არ იკითხება ეს, გადატანით მნიშვნელობა მოგზაურობა ცხოვრებაში. Da, თქვენ თანდათან სწავლობთ კიდევაც რაღაცა სიბრძნეს ამ გზაზე.
ცხოვრების ეული სიბზნე. Თითქოს გზაზე დიდი გველეშაპია გადაწოლილი და მიუხედავად ყველაფრისა თქვენ მაინც მიდიხართ წინ ამ საშიშროების, ამ დაფიკოლებებისა. Აბა როგორ ფიქრობთ თქვენ, მიაღწევთ თუ არა აი ამ მიზნამდე? Მე ვფიქრობ, რომ მიაღწევთ. Თქვენ აი აქ პატარაზე ჩანხართ. Აბა ვნახოთ თქვენი მიღწევა თქვენ ჩანაფიქრამდე და ღირს თუ არა საერთოდ ამ ჩანაფიქრისთვის ბრძოლა. Გამოცდილებებს ღებულობთ პანდაპუნტად. Ნახეთ, სამიანი გამოცდილების მიღება ჩანს აქ. Საკმაოდ გამოცდილებებს მიიღებთ ჩემო კარგო, თქვენ იქნებით გაზრდილი სულიერად და ამ გამოცდილებებში დაბრძენებული. Მე არ ვიცი თქვენ აგროვებთ, დაგროვება გინდათ ამ გამოცდილებების? Რატომ რისკავთ ამდენს? რატომ დგავთ ასეთ ნაბიჯებს? ცეცხლთან თამაში მოგწონთ? კი ბატონო, ალბათ ეს საჭიროა თქვენი სულისთვის. თქვენთვის არის ეს საჭირო, თქვენი სულიერი განვითარებისთვის. ნახოთ რას მოგიტანთ ეს ბრძოლა, რას მოგიტანთ თქვენ. Აი ნახეთ, სულიერი გასხივოსნება, ამას შეხედეთ, ჰარმონია. სამყარო თქვენ სამაგიროდ გიმზადებთ ძალიან ისეთ კარგ საჩუქარს ბონუსების სახით. Აქ ჩანს წარმატება, აქ ჩანს დიდი ბედნიერება თქვენთვის. დადგება დრო თქვენ ცხოვრებაში ძალიან მალე, სხვათა შორის 10-იანი ამოვიდა. ეს არის ჰარმონია. 10-იანი ახალი პერიოდი, ტრანსფორმაციის პერიოდი, როცა ადამიანი იქნება უბრალოდ დაბრძენებული და აი სამყაროს გიწყობთ ხელს, რომ უფრო დამშვიდდეთ. დამშვიდება ყველას სხვადასხვა ჩვენი ცხოვრების სხვადასხვა პერიოდში მოგვდის ეს დამშვიდების პერიოდი, როცა ჩვენ თავს ვეუბნებით, რომ უკვე გვეყოფა ეს მოგზაურობა. მოდით ვნახოთ და თქვენ იტყვით ამ სიტყვებს, რომ გეყოფათ ეს მოგზაურობა. აბა ვნახოთ. კი ბატონო, თქვენ იტყვით, რომ მეყოფა ეს მოგზაურობა. აქ ჩანხართ როგორც აი ბედნიერი ადამიანი. ბედნიერი ქალებისთვის ეს ჩანს როგორც ნაყოფიერების მომტანი. არ არის გამორიცხული, რომ აქ დადგეს ფეხბძიმობა, თქვენი დედობა და ასე შემდეგ, თქვენი ბედნიერება, დაოჯახება, ჩემო კარგო, ბრუზო, თავიდან უნდა მეთქვა, დაოჯახება, დედობა, ბედნიერება, აი ესე. ხოლო რაც შეეხება მამაკაცებისთვის, ვნახოთ ეს გასხივოსნება რასთან იქნება დაკავშირებული. აი ნახეთ, დიდი ცვლილებების პერიოდი, აქაც 10-იანი ამოვიდა. ფორტუნა მამაკაცებისთვის, ფორტუნა სათქვენოდ დატრიალდება, ფორტუნა ბედის ბორბალი თქვენი ბედნიერებისთვის. მოკლედ, ძალიან კარგი ინფორმაცია მოდის, როგორც ქალბატონებისთვის, ასე მამაკაცებისთვის. თქვენთვის იშლება ოშო ძენ ტარო. სამყარო რას გთავაზობთ? სამყაროს უყვარხართ თქვენ, ბავშვობიდან დაწყებული, დღემდე დამთავრებული. ნახეთ, ისევ ამოდის სამყაროსის როგორ გითხრათ, საყვარელი ადამიანი. ეს არის ზუსტად ანალოგი იმ პირველი არკანისა, რომელიც ამოვიდა სულთავიდან, ბავშვი, რომელიც მიაბიჯებდა. სად იყო ეს? უნდა მოვნახო. აი ნახეთ, აი ეს არის. ეს არის არკანი თავგადასავალი, როცა ცდილობს ადამიანი არ უშინდება ცხოვრებისეულ ამ პრობლემებს, თუნდაც საშიშრად ეჩვენებოდეს, მაინც რისკავს და მიდის. ეს მშვენიერია, ეს საჭიროა, რომ თქვენ მიიღოთ რაღაც გარკვეული ცოდნა. აი აქ არის ორი ადამიანი, ორი სამყაროსთვის ძალიან საყვარელი ადამიანი, რომლებიც ეთამაშებიან ცხოვრებას და მათი სულიერი განვითარებისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. აი ეს ერთი პატარა და ეს უკვე მოზრდილობაში. თქვენი ნაბიჯი ნახეთ საით მიდის, მაგრამ სამყაროს უჭირავს თქვენი თავი, რომ არ გადაიჭეხოთ, ის გაფრთხილებს თავისი, გაფრთხილებს თავისი მინიშნებებით, განსაცდელებით, რომ ადამიანო გამოფხიზლდი, საით დგავს ნაბიჯს. Და ამ დროს იწყება თქვენი გამოფხიზლება სხვადასხვა საშუალებებით, შეიძლება ავადმყოფობით, შეიძლება განსაცდელით, შეიძლება ნუ რაღაც ავარიით, აი მოკლედ რაღაცეებით. ეს არის ერთგვარი მინიშნებები. აბა სხვანაირად როგორ სამყაროდან, კოსმოსიდან არავინ არ ჩამოვა და მართლა წვერებიანი, ანაფორიანი ადამიანი თქვენ არ ჩამოგივათ აქ და არ დაგიწყებთ დარიგებას,
ეს ყველაფერი ღმერთიც კოსმოსი სამყაროს ყველაფერი არის ერთი და იგივე სამყაროს უზენაესი ძალები რომლებიც არსებობენ ჩვენს ირგვლივ და ჩვენც ამ სამყაროს შემადგენელი ნაწილი ვართ ასე რომ მინიშნებებს განსაცდელებს უნდა მიაქციოთ ყურადღება რატომ მოვიდა მაინც ეხლა რატომ რაშია საქმე ესე იგი თქვენ რაღაცით გაფრთხილებთ გაფრთხილებთ თქვენ სამყარო რომ იყავით ფრთხილად აი ამისთვის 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 მოითვინე მოთმინებით მოიგებთ პატრიარქიც ამას გვასწავლის ვინც მოითვინა იმან მოიგო აი ესე მოთმინებით მოიგებთ დამიჯერეთ მე თქვენ და კიდევ ერთ რაღაცას გეტყვით ცხოვრებაში გვხვდება ისეთი ურთიერთობები როცა ადამიანი ჩვენგან იღებს ენერგიას ესენი არიან ენერგო ვამპირები ადამიანი რომელიც გვექმნის ისეთ სიტუაციას რომელიც გვართმევს ენერგიას გვანერვიულებს ჩვენს ემოციებზე მოქმედებს თქვენ უნდა იცოდეთ რომ ეს მიდის ასე ვთქვათ ენერგო ვამპირული თამაში ენერგეტიკული ქანქარებისგან რომელიც მიმართულია თქვენი ენერგიების წაგლეჯვაზე ამიტომ თქვენ უნდა ყველანაირად ეცადოთ რომ ჩახსნათ აი ეს კარმული ძაფები ეს ურთიერთობა და თუ მაინც და მაინც ერთ ჭერქვეში გიწევთ ცხოვრება მაშინ დისტანცირება უნდა მოახდინოთ მენტალური დისტანცირება არ მიაქციოთ ყურადღება და ასეთნაირად დაგეხსნებათ ეს ენერგეტიკული ქანქარა რომელიც არის ჩამჯდარი ჩასახლებული იმ კონკრეტული პირის სხეულში ну ამისთვის არის ძალიან ბევრი ტექნიკები და ну ერთხელაც ალბათ ჩავწერ ამაზე ვიდეოს როგორ დავიცვათ თავი ენერგეტიკული ქანქარას ზეგავლენისაგან და ენერგო ვამპირიზმისგან დიდი მადლობა ჩემთან ერთად რომ იყავით დიდი მადლობა ჩემო კარგებო გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ დაალაიქეთ თითოეულ თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის თქვენთვის ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება გამეთარებისთვის გამოხატეთ თქვენი მადლიერება კიდევ ერთხელ გთხოვთ ეს არის ჩემთვის სამოტივაციო ჩემო კარგებო რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურათავის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343 ვიმეორებ 599577343 დამირეკეთ და მემესიჯეთ დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული ანუ შეიარაღებული გაძლიერებული დამშვიდებული გაწონასწორებული და თქვენზე მაქსიმალურად ნაკლებად იმოქმედებს ენერგოვამპირიზმით შეპყრობილი ადამიანები და მათ მიერ აი წარმოქმნილი სიტუაციები. როცა იქნებით გაფრთხილებული აი ასეთი ინფორმაციებით. კარგით. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, რომ იყურეთ, რომ მისმინეთ და რომ იყავით ჩემთან ერთად, ვინც იწერს ტაროს არხზე ახლა, ვისაც გამოწერილი გაქვთ, ვინც ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, ყველას დიდი მადლობა. გისურვებთ ბედნიერ დღეებს, ღვთისმფარველობას, ღვთისშეწევნას, მომავალ შეხვედრამდე.